20 წამში 10 ქალაქს თუ დამისახელებთ, მოგცემ აი ამ ულამაზეს ვარდისფერ შაპიტოს. მანამდე ხალხო, აუცილებლად გამოგვიწერეთ, არ დაგავიწყდეთ შაპიტოს გვერდის გამოწერა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. მზად ხართ? 3 2 1, წავიდა. თბილისი, რუსთავი, ბათუმი, ქობულეთი, კიდე მალე გაიხსენე, საზღვარგარეთთან გაიხსენე რაღაც ქალაქები. გორი, ურეკი, დაფიქრდი, დარჩა 8 წამი. კაი, აი ყველაზე ცნობილი ქალაქია რაღაც სიყვარულის ქალაქი რომელია? ბათუმი. ბათუმი არა, კახეთში სიყვარულის ქალაქი რომელია? წნორიც ქალაქია, მაგრამ ეგ სიყვარულის არ არის. კიდე რა იცი კახეთიდან მაგალითად? სიღნაღი. სიღნაღი, მართალია და დაგრჩა ერთი, ხო? ერთი დაგრჩა. სვანეთი. სვანეთი არ არის ქალაქი. სვანეთი არის კუთხე. რახან დროში ვერ ჩაეტიე, სვანეთიდან ეხა ერთ ქალაქს თუ მეტყვი, აი ამ შაპიტოს მოგცემ მაინც. ამინდის პროგნოზი გააქვს მოსმენილი ოდესღაც? აი იქ არის ხოლმე ეს ქალაქი უეჭველი. მესტი, ერთი ასო დარჩა. მესტია. მესტია და შენ გადმოგეცემა ეს ულამაზესი შაპიტო. გახსენი და ვნახოთ რა არის შიგნით, მე ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ შაპიტოში ჯერ არ ვიცი რეები დევს. აუ, ეს იცი რა მაგარი სათამაშოა, ეხლა განახებ და გაგიჟდები. ხო მოუჭერ და გული უფეთქავს. აი ესეთი ულამაზესი კონწიალა ამოვიდა. უყურეთ ხალხო, გული უფეთქავს, გული.